ქართული სოფელი დვანი ცხინვალის რეგიონის პირობით საზღვარზე მდებარეობს. რუსმა მესაზღვრებმა სოფელში რკინის მავთუხლართები გაავლეს და გლეხების მიწების ნაწილი პირობითი საზღვრის მიღმა დარჩა. ქართულმა და დასავლურმა მედიამ ამ პროცესს ბორდერიზაცია უწოდა. ბორდერიზაციის გამო დვანი ხშირად არის როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო მედია საშუალებების ინტერესის ობიექტი. ჟურნალისტებს სურთ საკუთარი თვალით ნახონ რა ხდება კონფლიქტის ზონაში, როგორც ცხოვრობენ აქ ადგილობრივები. ჩვენ თუ ჩვენ არ ვეწვალეთ, ჩვენ ახლა ჩემი უღლით სუდათ არის მიკროინფარქტი გადაიტანა იმის მიერ, რაც ეს სახლი დაეწოდა. იმი აი გული აღარაფრის აღარა მაქვს, ახლა გასაჭირი და ისე მაქვს. აი ჭამატყოფი ჯანით ვეწვალებით, რაღაცა შემოვიტანოთ, გავყიდოთ, ჭამოთ, აი შეიძლება ხوار იქნება. დვანის საზღვისპირა სოფელია, სადაც მავთუხლართების გაბმა ქართულმა ჟურნალისტებმა გასული წლის სექტემბერში მშვიდობიანი აქციით არაოკუპაციას გააპროტესტეს. მაშინ ადგილობრივებმა მადლობა გადაუხადეს ჟურნალისტებს და აღნიშნეს, რომ თანადგომა მათთვის მნიშვნელოვანი იყო. თუმცა დღეს ბევრი მათგანი ჩვენთან საუბრისას ამბობს, რომ აზრი შეიცვალა და არ სურს მედიასთან ურთიერთობა. რესერო სოფლის ხალხი თუ დაინტერესდნენ და რაღაც არავინ არ შემოსულა. მივლენ მართულ ხალხებს გადაუღებს, თურაც გატრადებს წავლენ. ეხლა საერთოდ არა, არავინ არ შემოსულა. და არ გეუბნები. არავინ არ კითხულობს, აი როგორ ახარ და რასაკეთებ. არავინ. გადამღებ ჯგუფს ცენტრში შეკრებილი ქალბატონები გულგრილად შეხვდნენ და შეეცადნენ დაედგინათ, რომელი მედია საშუალებაა და რა მიზნითაა ჩასული მათთან. კითხვის დასმამდე პასუხობენ, რომ არც ერთ პოლიტიკურ პარტიას არ მიეკუთვნებიან და პოლიტიკაზე საერთოდ არ სურთ საუბარი. მე არც ნაციონალები მაინტერესებს, არც ოცნება დვანს მოხედონ. ერთი თვე მოვიდნენ თავანთით სოლშვილი, დასხდნენ, იცხოვრონ და მერე გამოიტანონ დასკვნები, ჩვენ როგორ ვცხოვრობთ აქ. იქით შეახედეთ იქით. ჩვენ როგორ ვცხოვრობთ? აი იქ განაირად შევამოთ, რა იმითი ვართ, როგორ ვართ, რა გაჭირება გვაქვს. აგვისტოს ომის დროს კონფლიქტების ზონიდან დევნილ ადამიანებს სახელმწიფომ სპეციალური საცხოვრებელი კოტეჯები აუშენა. კარალეთის დასახლებაში, რომელიც დვანთან დაახლოებით 40 კილომეტრშია, ერთმანეთის მიყოლებით ჩამწკრივებულ წითელ სახურავებიან სახლებში 500-მდე დევნილი ოჯახი ცხოვრობს. ადგილობრივები სხვადასხვა საქმით არიან დაკავებულები. ზოგი კოტეჯის მიშენებას აკეთებს, ზოგი ზამთრისთვის შეშასამზადებს, ზოგიც შემოდგომის დოვლათის დაბინავებას ცდილობს. კარგი სახკარი მქონდა და მთელი ამბავი, მაგრამ დაიკარგა და შეუძლია გულსამდენი გადატანა. წვალოთ მაინც რაღაცა, მაინც რაღაც რაღაცა საგვარად არა, გულს გადააყოლებს კაცს, გერთობა მაინც. ადამიანი შიგნით შეგუებოდა, იმას ვერ შეგუებოდა, რაღაც ცოცხლები დაგვწიც, ყველაფერი კარგად არის, აბიჩი, ვეგუებით ყველაფერს. სახლის და კედლების ნახვა ჯობია, რომ ახლი და რომ საქნას ადამიანმა დაიწყოს, მაგრამ რა არის ეს? ერთი სახლია საჩვენებელი. მაინც სადაც ვიყავით მიჩვეული, ის დანგრეული და განადგურებული გვირჩევნიან აქ ჭეჭილმა წყობილი მას. დევნილებთან გატარებული ერთი დღის შემდეგ აღმოვაჩინე, რომ მიუხედავად იმისა, რომ ამ ადამიანებს მძიმე სოციალურ პირობებში უწევს ცხოვრება, ემოციურადაც უჭირთ არსებულ მდგომარეობას შეეგუონ. გარდა ამისა, წლები გადის და სულ უფრო იწურება მათი ნდობის ლიმიტი ხელისუფლებასა და მედიის მიმართ.